მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. გადაუვლის სიბრაზე მის ბრწყინვალებას, ნაბიჯი მისგან, პროგნოზი ტაროსგან. ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ გადაუაროს მას აი ამ სიბრაზე. Ქესინაშია ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. Ეს არის ახალი დასტა, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ შევიძინია, ასე ვთქვათ, და ძალიან მომწონს. Ძალიან მომწონს, ძალიან შინაარსიანი დასტა, ძალიან კეთილი დასტა, ძალიან პოზიტიური დასტა. Აბა ვნახოთ, ესე იგი, ტარო გაიშლება ორ ვარიანტად თქვენთვის. Და ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Არის თუ არა პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ მას გადაუაროს აი ამ სიბრაზე. ნაბიჯები მისგან. Პროგნოზი ტაროსგან. Ნახოთ. ნაბიჯები მისგან. გაბრაზებულ პარტნიორზე გვაქვს საუბარი. Ესე ჩემს აზრს გეტყვით, სანამ დავიწყებდე გაშლას, რომ სადაც არის დიდი სიყვარული, იქ წყენაც დიდია, კი ბატონო, და რა შეეხება გაბრაზებას, იცით, გაბრაზება ცოტა ისეთი ძალიან უხეში ფორმაა. Გაბრაზება, როცა დიდი სიყვარულია, ძალიან გაბრაზებული არ უნდა იყოს შეყვარებულზე, ხო? Უბრალოდ თავისუფლება არ უნდა მისცეა მისი, იმიტომ რომ შეხო ის გიყვარს, ხო? Ხო გიყვარს, შენ უნდა მიუტევო მას. Da, შესაბამისად გაბრაზებაც აღარ უნდა იყოს ისეთი დოზით და ისეთი სიძლიერით. Ასე ვთქვათ, წამლეკავი, იმდენად შემაწუხებელი, რომ ადამიანს პირდაპირ უჩნდება შეკითხვა, რომ ვაი თუ ის აღარ დაბრუნდეს, ვაი თუ მან ვეღარ მნახოს და აღარ მნახოს. Აი ეს კითხვები არ უნდა იყოს გესმით, ჭეშმარიტი ნამდვილი სიყვარულის დროს. Უბრალო აი ესე გაბრაზების გამო ნამდვილი შეყვარებული ადამიანი თავის შეყვარებულ პარტნიორს არ ტოვებს, აი ასე. Ასე რაღაცა ეცე გაბრაზების რაღაც მიზეზით. Ხო გემოვნებით, უნდა იყოს უფრო შეყვარებულები, შეყვარებული ადამიანი არის უფრო მიმტევებელი, უტევებს მას. Იმიტომ რომ მას ეძვირფასება ეს პიროვნება, ხო? ეძვირფასება, ძვირფასია მისთვის და რაც არ უნდა გაბრაზებული უნდა, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოს, ხო? მას ასე ადვილად ვერ კრავს ხელს, ვერ დაკარგავს, ზურგს ვერ შეაქცევს, ხო? Და თუ ის მზად არის ამისთვის, რომ ზურგით შეაქციოს და აღარ ნახოს და მორჩა ხაზი გადაუსვას და რა, მაშინ რა სიყვარულზეა საუბარი? რა სიყვარულზეა საუბარი? ეს ერთგვარი ტესტიც არის, იცით? ეს ერთგვარი გამოცდა არის იმ პიროვნების, რომელიც აი ვთქვათ მზად არის, რომ ესე აღარ მოგაქციოთ ყურადღება და ზურგი შეგაქციოთ. ესე იგი, თქვენ უნდა მიხვდეთ, რომ ამ პიროვნებაში არ ყოფი, ეს იყო ფარსი. ესე იგი, მას არასოდეს არ ყვარები ხართ თქვენ, ეს იყო უბრალოდ თამაში, მეტი არაფერი. თუ მას უყვარ ხართ, ის აუცილებლად დაგიბრუნდებათ, ის აუცილებლად მოგიტევებთ, ის აუცილებლად მოგაკითხავთ, ის აუცილებლად გადმოდგავს ნაბიჯს. რატომ იცით? იმიტომ რომ მოენატრებით. Იმას უყვარ ხართ და იმიტომ მოენატრებით. Და თუ ადამიანს არ მოენატრებით, ეს იგი მას არც უყვარ ხართ. Მე ასე მესმის, ხო? აი ძალიან მარტივი ლოგიკაა რაღაც, ძალიან ადვილი მისახვედრია. Რა თუნდა ამას ბევრი ლაპარაკი. Მოდით ვნახოთ, აბა გადაუვლის სიბრაზე მის ბრწყინვალებას, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. ნაბიჯი მისგან, პროგნოზი ტაროსგან. Აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ორ ვარიანტად გაიშლება თქვენთვის ტარო წითელი და შავი. ასეთი სახელწოდებით. ო, როგორ ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. ჩაფიქრებული პიროვნება არა მარტო გაბრაზებულია ჩემო კარგო, არამედ
იცით რა არის, გადასახედია მისი გრძნობებიც, უნდა გადახედოთ თქვენს ურთიერთობას, საერთოდ ვინ იყო ეს, რა პიროვნება იყო, რა გრძნობებით იყო თქვენს მიმართ, რა უნდოდა თქვენგან. ნახოთ აბა, პიროვნება, რომლისგანაც მოდის სიცრუე, ღალატი, ორგულობა. ნახოთ, თქვენ გული არ გაიტეხოთ. მე მესმის, თქვენ ახლა ვინც მიყურებთ, თქვენ გინდათ და გაინტერესებთ გაბრაზებული პიროვნება, მობრუნდება თუ არა თქვენკენ. მესმის, თქვენ გიყვართ, გრძნობა გაქვთ მის მიმართ და არ გინდათ ზედმეტი აზრების მოსმენა. იმიტომ რომ უბრალოდ გინდათ მისი ნახვა. თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესი, თქვენი მზრუნველობა ამ პიროვნებაზე იყო ძალიან დიდი. დიდი ამაგი გაქვთ ამ პიროვნებაზე. მინდა გითხრათ, გული არ გეტკინოთ, ეხლა მოდით რა. მშვენივრად სარგებლობდა ეს პიროვნება მაგ თქვენი გრძნობებით. მშვენივრად. თქვენ იყავით ძალიან მზრუნველი, დიდი გრძნობებით მის მიმართ. ძალიან, აი, როგორი ცხოვრება ქონდა თქვენთან, იცით, აი, ჰარმონიზირებული. თქვენგან იღებდა ეს ადამიანი ენერგიას. ტიპიური ენერგოვამპირი. ენერგოვამპირი, რომელიც იკვებებოდა, იხაპებოდა თქვენს ენერგიას ხაპავდა. გესმით, თქვენს ენერგიას ხაპავდა. მოდით ნახოთ, აბა, როგორ ისარგებლა ამ ადამიანმა თქვენი ენერგიით. თქვენი ენერგიით, მშვენივრად ისარგებლა ჩემო კარგო, თქვენი სიყვარულით, თქვენ სიყვარულში ცხოვრობდა გარკვეული პერიოდი, კი ბატონო? და არა მარტო სიყვარულში, შეიძლება რაღაცა წარმატებასაც კი მიაღწია თავის ცხოვრებაში. იმდენად გამდიდრდა აი ამ სიყვარულის შეგრძნებებით თქვენგან, აი ამ ენერგიით, გესმით, თქვენგან. აბა ნახოთ შემდეგ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, აი თქვენ ბედნიერად გრძნობდით თავს მასთან ერთად, ძალიან ბედნიერად. და გეგონათ, რომ არაფერი ხელს არ შეგიშლიდათ არასოდეს, მაგრამ რა ხდება აქ, იცით? მესამე პირი ჩანს, ცოტა ზედმეტად ვიღაც, ვინც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. აბა ნახოთ, იცით როგორი პიროვნებაა? თითქოს აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების მეგობარი თუ ძმაკაცი თუ ვიღაცა, რომელიც განუწყვეტლივ ტვინს უბურღავდა, აი ამ თქვენს პარტნიორს, ნუ რაღაც უარყოფითად უბურღავს ტვინს, რომ ბიჭო, რა გინდა მაგასთან და მოდი სხვაზე იფიქრე და მოდი უკეთეს გაგაცნობ, აი რაღაც აი ესეთი აზრებით, გესმით? ვიღაც აი ესეთი პიროვნება უხრიდავს ტვინს. და რა შედეგს იძლევა ეს ყველაფერი? ცხრიანის ყვავი. და შედეგიც ასეთი დგება. თქვენ ხართ კოშმარში, თქვენ ხართ ნერვიულობაში, რომ აღარ იცით როგორ უშველოთ ამ საქმეს, როგორ გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა, მაგრამ მინდა გითხრათ აქვე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მოდით ვნახოთ ახლა, რა ეშველება ამ სიტუაციას. ხო შეიძლება ეს ადამიანი გარდაიქმნას, რატომაც არა. მოდით ვნახოთ, რა შანსი არსებობს, რომ ეს პიროვნება გადმოიხაროს თქვენკენ. პერსპექტივა ამ პიროვნების გადმოხრის თქვენკენ. ეს არის რვიანის მონეტები. აი ნახეთ, ესეც მთლიანად დამოკიდებულია იმ თავის მეგობარზე. თქვენ შეგიძლიათ იაქტიუროთ, რაღაცნაირად იაქტიუროთ. იცით რა არის? შეგიძლიათ გაერიოთ, თქვათ, მაგათ მეგობრობაში, იმას მოაჩვენეთ თავი რბილად, თბილად, აი მოულბეთ იმას მეგობარს გული, გესმით? რომ ნაკლებად ცუდი და აი შხამიანი ინფორმაცია მოახვიოს თავზე, აი ამ თავის თქვენ შეყვარებულს, ასე ვთქვათ, ხო? აი ესე ჩავთვალოთ, რომ ისინი არიან ძმაკაცები, გესმით? ძმაკაცები. და აი ეს მეგობარი ამ თქვენ შეყვარებულ ტვინს ურევს თქვენს საწინააღმდეგოდ და მე ასეთი რჩევა მაქვს, რომ თქვენ დაუახლოვდეთ ორივეს, იმ ძმაკაცსაც და თქვენ შეყვარებულთანაც, ხო იქნებით? და აი ძმაკაცს თბილად მოეკეცით, რომ
Iman ubraut ipicros ro, rasverci am gogos, rad o veunebi am chems megobars am gogoze, tsuds rames, roza șeleba e cune nertat, gesmit, ai ragaze guli moul bez, o gesmit, imitoro didi zegavlina chans, ai am megobris reatu, ragaz sazmagazzo, sazmagazzo dan, imugreva ai am gazis grznobebi, am chanapic, am chapic rebuli pirovnebis grznobebi, zaliam tanats. Da, ai avut când ai măcve doticit. Rogorce trova, espirov neba, aris, zalian, enis am oli, zalian. Da, zalian, tavis, cuaze, și leba, da, mi-e materialul, tavis, cuaze. Zalian, beuri, mama, cația, scoate, joris, aseti, zalian. Zalian, advilat, dam ole, biarian. Tavian, tici, cuarga, aciniat. Ai hogeune, vid, când, la mischelis, guze, și uțuat, erbogorț, roituian. Magram, ragați, ertit, inada deba. Da, morcea, ai mugura eskatsi. Nu ratkema unda, es aris minishneba, imisiro, ara satanadus idzlieris gznoba aqs, tkvens mimart, gesmit, magra modit, ra gznobats aqs, ikneb imiti movabrunot eskatsi. Tkven ken. Ekhla ras gznobs es pironeba, tkvens mimart, vnakhot, aba ekhla ras gznobs tkvens mimart. Ehla razgrznobs tkvens mimart. Tkven tsarmoidginet ehla, ehla am ai am momentshi dges, dges enatrebit tkven. Dges ari monatrebashi, sheileba ai saubarits ki mokvedebdes masse, rasats chven ehla saubrot. Ai es tema telepatiurat sheileba misdiodes mas, randomatats chven ertian informatsiul velshi vart gaertianebuli. Qvela adamiani absoluturat da ჩვენი ჩვენს აზრებს იგებენ ადამიანები. Ნუ გააჩნია ახლა იმ ადამიანს რამდენად აქვს აი ამისი აღქმის უნარი. ზოგი ძალიან გზნობი არის, ზოგი საერთოდ არა. Შეიძლება ამ ადამიანს მისდიოდეს აი ეს ჩვენი საუბარი და ყოველდღეს მისი მონატრება ჩანს თქვენს მიმართ. Da, ai amisi mihedit perspectiva țarist cu niște hvedris. Modit nahut, ramdinat ahteba ai es. Șehvedris perspectiva. Șehvedris perspectiva. Trisk zaze. Esaris. Trisk zaze ragațat sulile bebis periodia. Meuri arcan să zamu vireb. Ექვსიანის მონეტები. Აჰა, ექვსიანი, ექვსიანი. Საუბარია, საუბარია თქვენ შეხვედრაზე. Ჯერ თითქოს დაძაბული იქნება ეს საუბარი, მაგრამ შემდეგ მორიგდებით შეხვედრაზე. ჩანს თქვენი რომანტიული შეხვედრა და რომანტიული გასეირნება. Ანუ ესე იგი, რისი თქმა მინდა? რისი თქმა მინდა, რომ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას გადაულის სიბრაზე. Da, ჩანს თქვენი შერიგება ჩემოკარგო. Აქედან შემიძლია რამდენიმე არგანი ამოვიღო, ამოვარჩიო და გაჩვენოთ როგორც პროგრამა თქვენთვის. დასკრინეთ და შეინახეთ. Აი ეს ორი ძირითადი არგანი, ეს ორი მშვენიერი არგანი, ესეთი ახალი დასტიდან. Შეინახეთ, დასკრინეთ, შეინახეთ, რომ იმუშაოს აი ამ ინფორმაციამ. Შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღრმავდეთ აი ამ ინფორმაციას. Მე მგონი ხედავთ, რაც არის გამოსახული, ხო? ჩაუღრმავდეთ, შინაარსობრივად აღიქვით, რაც არის გამოსახული ამ თითოეულ არგანზე. Აღიქვით და წარმოიდგინეთ თქვენი თავი იმ სიტუაციაში, რაც არის წარმოდგენილი აი ამ არგანებზე. Ესე იგი, ეს არის შეხვედრა. Ეს არის რომანტიული გასეირნება, ძალიან ძალიან კარგი მხიარული და ბედნიერი გასეირნება. Შეიძლება პიკნიკი იყოს, შეიძლება ქალაქ გარეთ იყოს, შეიძლება სულაც ქალაქში, ან თეატრში, ან კინოში. Ასე რომ პირველი ვარიანტისთვის პასუხი ასეთია. Ესაა გადაულის თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას ეს გაბრაზება. Და მალე გამოვა ხაზზე. Meore variantistris. Meore variantistris. Ese ghi pirveli varianti rogor da itzko da inahet. Pirveli varianti gamochin da es adamiani rogor ai ragatsa tsbieri, orguli, orguli imit om rom. Shemdek gamochda is zegavlenis kveshim qopeboda.
ზეგავლენის ქვეშ იმყოფება თავისი მეგობრის, ანუ ენის ამყოლი გამოდგა ეს ადამიანი, გესმით, ენის ამყოლი. Ნუ რა თქმა უნდა, აქ არის გრძნობების სიმცირეც, გრძნობების ინტენსიურობა არ არის ისეთი, რომ მას ქონოდა თავისი ჭკუა და როიტყვან არ გაეფუჭებინა ეს ურთიერთობა. Ну, раз визавт, არის შანსი თქვენი შეხვედრის. Აი ესეთი პასუხია პირველ ვარიანტში. Ეხლა რამდენად გაგრძელდება ეს ურთიერთობა? Რამდენად გაგრძელდება და შორ პერიოდზე რაღაც პროგნოზი, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა. Ანდა შეიძლება რამდენი რაღაც პერიოდის მერე ისევ გავშალო ამ თემაზე, მაგრამ ეს რამდენად თქვენ შეგეხება და რამდენად თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ეს უკვე არ ვიცი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: გადაუვლის სიბრაზე მის ბრწყინვალებას, ნაბიჯი მისგან, პროგნოზი ტაროსგან, თქვენ წინაში ახალი დასთა, წითელი და შავი ბრილიანტები. ესე გამოიყურება ეს დასთა, ნახეთ, ავჩეხი და როგორი კარგი არგანი დავჯდა რატომი ქვემოთ. ეს ბედნიერების. ყველას რომ გინდათ, ყველას რომ სურს, ყველა ადამიანს რომ სურს, ქალბატონებსაც და მამაკაცებსაც, აი ესეთი სიყვარული. ყველას აბსოლუტურად. იმიტომ რომ სიყვარული არის ისეთი ძლიერი ენერგია. აი ყველაფერს, მცენარესაც, ფრინველებს, ფლორას, ფაუნას, ყველაფერს უყვარს ალერსი, სიყვარული, ყურადღება. გესმით, ყველაფერს, ყველა არსებას. მოდით ნახოთ, აბა, გადაუვლის სიბრაზე თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ეხლა თქვენს ურთიერთობას. რა ხდება აქ? აქ ხდება თქვენ ვერ მართავთ, თქვენ ვერ მართავთ სიტუაციას. ვიღაცა ახდენს თქვენს მანიპულირებას. გესმით, ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ გზანდებით. შეიძლება მაგიური ზეგავლენაც იყოს ეს. მოდით ნახოთ, აბა, რა ხდება. რა ხდება ახლა თქვენთან? რა ხდება თქვენთან? აშკარად ვერ მართავთ თქვენს თავს, აშკარად ძალები არ ყოფნით. აბა, ნახოთ. ეს ჩანხართ უკვე თქვენ. თქვენ ხართ აი ეს ხალბატონი, გაუთხოვარი, ძალიან ისეთი ვნებიანი, შეყვარებული ხალბატონი. ვნახოთ, რა ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში. და გამოჩნდა მამაკაცი. არასაიმედო, თუმცა არასაიმედო, რო ვერ დაეყრდნობით, აი ისეთი მამაკაცია, თუმცა ისეთი შეყვარება იცის და ისე მოგახვევთ თავს ამ თავის გრძნობებს და თავის სიყვარულს, რომ აი თავბრუს რომ დაგახვევთ და აი შეიძლება ისე შეგაყვაროთ თავი, რომ რა ვიცი, რომ მის გარდა სხვა არავინ აღარ არსებობდეს მისთვის. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ადამიანი, მამაკაცი, რომელიც შეყვარებულია უფრო მეტად, როცა ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ არის. გესმით? ან როცა ნარკოტიკების ზეგავლენის ქვეშ არის, ან წამლის, ან მოსაწევის ზეგავლენის ქვეშ. თორე ის ფხიზელ გონებაზე ეს ადამიანი უფრო ცივია. გესმით? ფხიზელ გონებაზე თითქოს სულ სხვა არის. სულ სხვა. მას ისე ვეღარ დაელაპარაკებთ, როგორც ნასვამ მდგომარეობაში რო ელაპარაკებოდით. შეიძლება თქვას კიდევაც, რომ აი მე ამ ქალთან რა მინდოდა, როცა გამოფხიზლდება, გესმით, რაღაც ისეთი ტიპის მამაკაცია. აი მე ამ ქალთან ვიწექი? არ არსებობს. აი რაღაცა ესეთი. Ну, в любом случае, სიმთვრალეში არის ძალიან романтиული და სიფხიზლეში, ну, წარმოიდგინეთ ძალიან, აი როგორც ფირპიტა რო გადააბრუნოთ, აი ესეთი განსხვავებული. Амити имиси თქმა მინდა რომ არასანდო, არასაიმედო, არასტაბილური გრძნობების მამაკაცია. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. თქვენ თვითონ მიხვდებით, შემოკარგებო, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისთვისაც არის ეს ინფორმაცია. Შემდეგ ვნახოთ, აბა,
გაბრაზებულია ტიპი? აბა ვნახოთ. მისი გრძნობები აი ეხლა, მაგრამ ჩვენ ეხლა არ ვიცით ის ნასვამია თუ ფხიზელი, ხო? Savaraudot, albat prizeliam, durut risate bia. Abavna, hot, misic znove biehla. Misic znove bi ehla, zigi akaris, zeti. Ho. Actions, zeti adamiani, zeti pirovneba, romelis, tavis pirovneba, upro narcisi. Narcizi tu rakvia magaz. Ai tavis tavze ro zrunaven kholo da sva rom araperi ara interese da aravin. Da tavisi kariera, tavisi biznesi, tavisi sakmianoba kholo es da kholo mere sva. Gesmit? Kholo mere sva. Misi grznobebi ekhla amjerat naglebat fikrobs. Ai am tavis pirat grznobebze. Ekhla upro fikrobs tavis sakmianobaze. Albat ეხლა მაწვდის არო იმ ინფორმაციას, რაც მოდის ამ პიროვნებისგან. Ანუ ვფიქრობ, რომ ეს პიროვნება ეხლა არის ფხიზელ მდგომარეობაში. Ეს ადამიანი არის ფხიზელი და ფიქრობს უფრო თავის კარიერაზე და თავის საქმიანობაზე. Აბა ნახოთ, ნასვამ მდგომარეობაში და დაუშვათ გაბრაზებულია, ხო? რამდენად ახსენდებით თქვენ? ნასვამ მდგომარეობაში. Ეს არის მონეტების ორიანი. ნახეთ, ეს არის მონეტების ორიანი, ეს ადამიანი მზად არის რომ ესე გადმოდგას ნავიჯი, იმ წუთში უნდა რომ თქვენ დაგირეკოთ, შეიძლება დაგირეკოთ კიდევაც და ფიქრობს ამაზე რომ დაივიწყოს ყველაფერი და თქვენ შეგხვდეთ. Და წამოვიდეს dialogze, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ, რამდენად ჩანს მისგან ნაბიჯის გადმოდგმა. რამდენად ჩანს მისგან ნაბიჯის გადმოდგმა. ეს ადამიანი ეხლა ჩანს ცოტა არ იყოს გამკაცრებული და ცოტა ხანს არ გაეკაროთ, ხო? Არ დაელაპარაკოთ ცოტა ხანს. რაღაც გადახარშოს რაღაცა ის თავისი რაღაც ამბიციები და მე მაინტერესებს უბრალოდ პერსპექტივა ამ ადამიანის მხრიდან და თქვენი განცდები ჩანს ისევ. თქვენი განცდები მოდის. თქვენს განცდებს ხედავს ტარო და თქვენს განცდებს მაწვდის. თქვენ რაღაც ნერვიულობთ რომ აი თუ აღარ დაბრუნდეს, აი თუ აღარ გადმოდგას ნაბიჯი და ნახოთ თქვენი შეხვედრა, თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს? Აი ნახეთ. თქვენი გრძნობები. ეს არის არკანი, ძალიან საინტერესო დასტაა სხვათაშორის და აი ნახეთ, აქ წერია. შფოთვარე სიყვარული, ეჭვები. Სიყვარული, რომელსაც დაყვებათან სევდა და იმედის გაცრუება. Შემდეგ რა? Ხო, დროებითი ურთიერთგაგება. Ხო, რაღაცაა ესეთი. Იცით რა არის? ეს ურთიერთობა არის გადასახედი ახლა. ვინაიდან მე ტაროს ვშლი და რაღაცა და ვცდილობ რომ თქვენ არ დაგაპროგრამოთ, ეს იმას არ ნიშნავს რომ ყოველთვის პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ. ეს არის ფარსი, ხო? ფარსია რომ ყოველთვის პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ, იმიტომ რომ მე თქვენ გაამოთ. Და რაღაცა კარგი სანახაობა გავხადო. Ამ შემთხვევაში ჩანს, ესე იგი, ეს ურთიერთობა რომელიც რაღაც ფარსია თითქოს აგებული. Რა თქმა უნდა, ფარსია, რა თქმა უნდა, ადამიანი რომელსაც უყარხართ მაშინ, როცა დალევს, ხო? აბა ფარსია ბა რა არის? Რა ქვია ბა ამას? ეს არის ფარსი. აბა ვნახოთ, მისი ნაბიჯი თქვენკენ გადმოდგმული. მისი ნაბიჯი კი არის თქვენკენ გადმოდგმული, იმიტომ რომ როცა ის დალევს, თქვენ ახსენდებით თქვენი სინაზით, თქვენი ქალურობით ძალიან ენატრებით. Პრინციპში მინდა ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის გრძნობებისგან დაცლილი.
შეიძლება ალკოჰოლიკიც იყოს. ან ალკოჰოლიკი თუ არა, მაშინ ყოველ შემთხვევაში ხიბლავს, აი ეს რაღაც ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ ხშირად ყოფნა. აი რაღაც აი ესეთი დაბინდული გონებით ყოფნა. სიამოვნებს. Da, აი ამ ხედვის დროს ის აფასებს თქვენს ქალურობას, თქვენს ნიჭს, თქვენს მზრუნველობას და თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ აი ამ ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ მყოფი აი ამ თქვენი პარტნიორისთვის ძალიან ძვირფასი ხართ. Მაგრამ რა ხდება ისეთ ყოველთვის ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ ხომ არ იქნება ხო? თქვენ ხართ ფხიზელი, ისიც უნდა იყოს ფხიზელი. Ანუ გრძნობები, ეს არ არის ნამდვილი გრძნობა. Მე მესმის, ნამდვილი გრძნობა არის, როცა ფხიზლად ადამიან რო გამოვა იმ ალკოჰოლიდან, კი არ უნდა გაუვიდეს ის სიყვარული, არამედ უნდა რჩებოდეს ის სიყვარული, უნდა უყვარდეს ისევ, ხო, ის ქალი. ხო, რა თქმა უნდა. Da, ეს გრძნობა უნდა ძლიერდებოდეს უბრალოდ ნასვამობაშიც. Ისე კი არა, რომ მარტო ნასვამობის დროს გინდოდეს ქალი და სიფხიზლეში აღარ გინდოდეს, არ არის მასე. Არ არის მასე. Აბა მოდით ვნახოთ, რამდენად მოსწონს დაროს თქვენი ურთიერთობა. Რამდენად მოსწონს დაროს თქვენი ურთიერთობა. Იცით რა არის? აქ თქვენ ხედავთ დარო დამოუკიდებელ ქალბატონს, საკმაოდ ძლიერ ქალბატონს და პირდაპირ გეტყოდათ დარო, რომ თქვენ რა გაჭირვება გაქვთ, რომ ამ პიროვნებასთან დაიჭირეთ საქმე. Აი პირდაპირ გეუბნებათ. პირდაპირ გეუბნებათ. Რომ თქვენ ხართ მეტი, მეტზე მეტი, ვიდრე ეს პიროვნება. Ну, გრძნობებს რა ვუყოთ, თორე ესია ფაქტია. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Თქვენ ისევ ვცდილობთ, აი ნახეთ. ეს ურთიერთობა არის ჩიხში. ჩიხშია, იცით, შეიძლება ასე გაგრძელდეს დიდხანს. Როცა დაალევს ეს კაცი, მაშინ გაახსენდებით, მაშინ მოგადგებათ კარზე. გესმით? Სანამ ეს ცოცხალია ეს ადამიანი, თქვენ ცხოვრებაში ყოველთვის აი ესე იქნება. Თქვენ მისგან თავს ვერ დააღწევთ, ასე ადვილად მინდა გითხრათ. Რამდენჯერაც დაალევს, იმდენჯერ მოგადგებათ. აი რაღაც აი ესეთი საოცარი ურთიერთობა ჩანს. Თუ გაწყობთ თქვენ ესეთი ურთიერთობა, არ ვიცი. Რამდენად გაბედნიერებთ თქვენ ეს მამაკაცი? კი, რა თქმა უნდა, გაბედნიერებთ, აი. გაბედნიერებთ. ახლა წინააღმდეგ შემთხვევაში ხომ არ იქნებოდით ახლა სხვა თუ არაფერი ეკრანთან, ხო? გაბედნიერებთ და გაინტერესებთ კიდევაც მისი დაბრუნება. მოკლედ, ესე იგი, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი შეხვედრა, რა თქმა უნდა. Თქვენი შეხვედრა აქ რა ჩანს? Ხო, ну და დაძაბული სიტუაცია, რა თქმა უნდა, ეს გამოჩნდა და ისედაც თქვენ ხედავთ, რომ დაძაბულია სიტუაცია ეხლა. Მაგრამ რამდენად გადაუვლის აი ეს გაბრაზება, აბა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ. Ეს არის ორიანის კვერთხები, ორიანის კვერთხები, რა თქმა უნდა, მას უკვე გაზდის ეს სიბრაზე. Gazdis ეს იბრაზე და უკვე იყურება გზისკენ. Შეიძლება, რა ვიცი, დღესაც შეიძლება დღესაც დალიოს, ან ხვალ, ну, რა ვიცი, აი უახლოეს პერიოდში როცა დალევს, შეიძლება დაგირეკოთ, დაგიმეშიჯოთ ან მოვიდეს. Და აი თქვენ გელოდებათ, ეს არის რვიანის კვერთხები, ჩანს გაჩერებული ურთიერთობა. Მაგრამ იცით როგორი გაჩერებული? Რომ არც დამთავრდება ეს, კაი ხანს არ დამთავრდება. გაგრძელება. აი ნახეთ, გაგრძელებაც იქნება აი ასეთი. აქ ჩანს თქვენი შეხვედრა, ოთხიანის გულები, ჰარმონიზაცია. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, აი ეს არკანი იმის გარანტიას არ გაძლევთ, რომ ისევ არ აირევა თქვენ შორის ურთიერთობა. გესმით? Იმიტომ რომ ეს გრძნობების არევა და ეს ურთიერთობის არევა მოდის ამ პიროვნების ხასიათიდან, როგორც აგიხსენით. არ დალევს, ცივდება, დალევს, თბება, ხო? აი რაღაც ესეთი სიტუაცია. თქვენ თუ შეეგუებით აი ასეთ ცხოვრებას, ასეთ ურთიერთობას, ну, არ ვიცი. ეს არის მეორე ვარიანტი. ესე იგი, ტარო გაიშალა ორ ვარიანტად ასეთ თემაზე.
გადაული სიბრაზე მის ბრწყინვალებას, ბრწყინვალება რა თქმა უნდა ბრწყალებში. ნაბიჯი მისგან, პროგნოზი ტაროსგან, თქვენ წინაშე იყო ულამაზესი ტაროს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები. Taro gaishala or variantat. Nu, ramici, trenobași orive variantistui informația e cocargi. Romantiul și hotrebistuis. Da, gabraze bulia de amenis, da, brune bistuis, a zeutcat. Da, brundeba, da, brundeba, orive și întruva și da, brundeba, da. Meore varianti și întruva și chide, da, brundeba chiar, da, s-a ajutat misi mușore, ba, gagicir de bat. Ho, aia se tei cu ori varianti. Gamohate tkveni madlireba videos kemo daatskapet, moitsonet. Es madlireba autsilebelia tkventvis, tarostvis, chemtvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Minda gisurot jamtheloba, betinireba da kargatqopna. Kho martla, visas personalurat taros kartis gashlis survili gagichdebat, shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343. Vimeoreb 599 57 343. Damirekat dami mesichet, WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, sadats gnebavt, davtkvat dros saati da gavshalot tkventvis individualurat, personalurat taros karti. Gavigot ra xteba tkven tskhovrebashi, kho? Tkvensave shekitvebze. Ai am informatsiit ushualot iknebit tkven gazlierebuli da gaptkhilebuli rats tavaria. Minda gisurot jamrteloba, betnieroba, kargatqopna da ghtis parveloba konotet. Momoval shekhvedramde.